ჩემ ახლა ძალიან კალორიულია კვერცხი? არ ვიცი, მოდი ვნახოთ. ნახვამდის. ახლა დავიჯერო ისეთი კალორიულია, რომ ერთმა ლუკმამ გამასუქა და გამიყვნა სკამი? სკამი გატეხე? რა? სკამი გატეხეთ ხო? არა რა სკამი? აა ეყობა გასუქებ შენ ეგ კვერცხი და იმიტომ ტეხავ ხო სკამს. დამინახე ხო? რა უქნა, დამენახა. შენ მაგდენ ლაპარაკს, გირჩევნი აგერ ზედალიო და ზედალიო. რა არის რანაირად დევს აქ? ჰა, ნიკა, მოდი. დალიერძე. ჰა. მანდ არ დაჯდე. აი. მეორეც გავტეხე? ოხ, ნიკა რა, ნიკა რა. ეხა ამას გაუძახებ გარეთ. ე, მოიცა ჯერ არ გადავაგდო. რატო? თეკლა. ე. ხოჭე, კარგი იყო. რა ხდება, რა ხმა იყო? რა ხმა იყო? ჰა? რა? ხო, რა ხმა იყო? რა ხმა იყო? აი, გაიცინა ამან. აქ რა ვიცი, ისეთი ხმა იყო, მეგონა გატყდა რაღაც. ხო, ისე იცინის, გეგონება გატყდა რაღაც. ხო. დაჯერ შეთეკლა არ ნერვიულობ. არა, ლაშა, მე სამსახურში მივდივარ და გვიან მოვალ დღეს, კასტინგი მაქვს, თანაშემწე უნდა ავიყვანო და. ეკლა, ისე ეხლა შენ წოდებას თუ გავითვალისწინებთ ჩვენ, თანაშემწე კი არა, უფრო მოურავი რა, მოურავი უნდა აიყვანო. ხო, ჩახბიძე რა კარგად უცხარი. ხო, მეც მომეწონა ეს კარგი. ესა, თეკლა. შენ ესა რძე დალიე? არა. მერე რაღაც უყურებ ადექი და დალიე. თეკლა, ხო იცი ხლა ეს არა თუ თავზე არ დაადექი, უფრო სწორად არ მიუჯექი და უყურე ხო ისე არაფრის დიდებით არ სვავს რძეს. მიდი დაუჯექი და ლაშა, კარგი რა. მიდი მართლა გეუბნები დაუჯექი გვერდით და უყურე ერთი დალიოს ის ისა. ხო, კარგი, აჰა. ჰა, ნიკა, დალიე. თეკლა. ხო. მოდი. კარგი ლაშა, დაჯექიო, დავჯექი, მოვედიო, კარგი, აჰა, მოვედი. თეკლა, ისეთი რაღაც უნდა გითხრა მე შენ ახლა ისეთი რაღაც რომ დაჯექი. ო, კარგი ლაშა, კარგი, აჰა, დავჯექი. აჰა, მითხარი. არა, ახლა ეგეთი რაღაცაც კი არ უნდა გითხრა რომ მაინც მანდ უნდა დაჯექი. მანდ კი არა, იცი, დამოდი იქ სკამზე დაჯექი და ისე გეტყვი. სკამზე რომ დაჯდები გეტყვი მე. კარგი, კარგი, მოდი. ხო. ხო, მოდი მითხარი. დაჯექი, დაჯექი. ხო, აბა რა უნდა. დაჯექი. ოხ, ეხლა ამას გავისვრი გარეთ რა. არ იცოდა რომ გატეხილი იყო, არა? ლიმს არ წავაქციე. ეგ არის რა, რაც მოგივა, ლაშაო ყველა შენით მაშაო? გაიღვიძება და? ხო. რა არის ეს ჯარისკაცები რატო არ შეჭამა? ბაბუ აღარ არიან ეგენი ჯარისკაცები. მომისმინე, ეხლა მაგათა ნაწილში ისეთ სივა რომ ეგენი ეხლა გაიხსნეს უყოლანი გადეზერტირდნენ ბაბუ ხო? ახლა გაიხსნენ ეგენი. ახლა არ მითხრა მცივაო. არა ბაბუ არ გეტყვი, გაჩა აი ნახე როგორ მცივა შეხედე აი. ხო და ცხელი ჩაი უნდა დაგალევინო მაშინ. ბაბუ მოიცადე ეგ ჩაი კი არ დამალევინო, შემომასხი ეგრე უფრო გავთველი რა. მოიცა მე რა გჭირს ეხლა რა გჭირს ახალგაზრდა კაცი ხარ. გადი გამოდი გაკაჟდი. რა. რა არის ბაბუ ეს? სად რა ეს რა არ გცხვენია? ბაბუ რატო უნდა მცხვენოდეს? ამხელა კაცი ხარ და ღუმელით თბები ბაბუ? კი არ თბები ბაბუ, რა გჭირს კაცო ამას შეცივდა და მე ვათბო პირიქით. მოდი გამორთე არ გაფასო ერთი წუთი შნური არ გაწყვეტ. მომეცი. აჰა, სად მიგაქვს ბაბუ, რას უკეთებ? გეხოცები არ? არა გცხვენია. სად მიგაქვს ბაბუ, არ წაიღო, რა გჭირს? აი როცა ცხელა გეიგე, გარეთ რო გახვალ არა, შეგცივდება და გაცივდება. ხო, კარგი, მოვიდა, გავთვლე, ცოტა ხანი მაინც გავთვლე, მოიცა. ბაბუ, უარესია, ეხა იქიდან რო შემოვალ, რა ქვია, სითბოდან სიცივეში უფრო არ გავცივდები? გამარჯობა. გამარჯობა. ასე იგნებთ? როგორ ახარ ბატონო პროფესორო, როგორ ახარ ბატონო პროფესორო? რა გჭირს? არ გინახია? არ გინახია კი არა, კაცო, თბები ცოტა დამაცადე რა, როგორ არ გინახია? გავთვლე ცოტა ბაბუ, რა გჭირს რა? კარგი რა, სულ ასე უნდა იმაიმუნო კაცო რა. რატო უნდა ვიმაიმუნო? რატო უნდა გამოგიჭირს ეს კაცი, ახლა შემიძლია გავიყინე ბატონო პროფესორო რა. თხევადი აზოტი მინდა შევინახო თქვენს მაცივარში. ჩემ მაცივარში ადგილი აღარ არის უკვე. რა ადგინა მაცივარი მე? მთელი სახლი მაცივარი არ არის? სადაც მე გადე და არ გაფუჭდება, ნახე როგორ ცივა რა, ვერ გზნობ ეხა სიცივე ეს. ისე მართლა მაგრად ცივა რა. ო, გეუბნები გავიყინე აღარ შემიძლია. ახალი დაბანილი ვარ და არ გავცივდე. ხო. მოიფარი ბატონო პროფესორო, მოიფარი. სივა კაცო ყინავს. მოდი. მეც მოვალ ცოტა შემოვალ შეგეთ. თორე აღარ შემიძლია ბატონო პროფესორო, მეც მაგას ვიძახ, სივა მეთქი კაცო და კი არ ჯერა ამ კაცს. მთელ სახლში მაქვს ყველა ნათურა მაქვს ჩართული, გამდროელებული მაქვს სახლი, მაგრამ ნათურა გამაქრობს ეხლა მე ბატონო პროფესორო, ჰა? ვერ გავაგებინე რა. პატა. გინდა ისე გამათფობელს დაგიმონტაჟებ ერთ-ერთ სავარძელში. რა? ხო, გამათფობელს დაგიმონტაჟებს რა, თან კაკლის მასალაა და კარგი კუთრის ეთფოტევადობა აქვს. რა აქვს? კუთრის ეთფოტევადობა. კარგი. აა, ხო, როგორ არ მინდა ბატონო პროფესორო, იცით რა არის, სავარძელშიც დამიმონტაჟეთ. ხო და თუ შეიძლება, აი მაგიდაშიც დამიმონტაჟეთ რა. თუ ეს რა ქვია, წაბლია და დატანილი სითბო არა აქვს, თუ რა ქვია იმას? კუთრის სითბოტევა. ხო, ნუ რაც არის ბატონო პროფესორო, მოკლედ ეხლა მე გავალ. ბაბუას გავიტყუებ სახლიდან, სადმე წავიყვან, გავაჩერებ იქ და თქვენ შეუდექით საქმეს. კარგი? მაგაზე კარგს რას გამიკეთებთ ბატონო პროფესორო? მე ეხლა შევალ ბაბუას. ჯერ გაიტყუე, მე გავაკეთებ. კარგი. ისა ბაბუ. ბაბუ! ობა ერთი წუთი რა ისა. რა. ბაბუ, შენ რომ მითხარი, უნდა გაკაჟდეო. ხო და რო გაკაჟდე უნდა ირბინო და ივარჯიშო, ხო მითხარი? ხო. ხო და წამოდი ვირბინოთ, ვივარჯიშოთ, გავკაჟდეთ. უ შენ გენაცვალე ბაბუ, წავიდე და გავკაჟდეთ, ჰა? აბა რა ბაბუ. ესე იგი, ოღონდ გეხვეწები რა. ის შენი იასამნის ფერი სპორტულები რო გაქვს არ ჩაიცვა. ხო იცი ახლა 1000 კაცი მცნობს და ვინმე არ შემხვდეს სირცხვილია. ხო, ჩამჩავა და წამოდი გამოვიცვალე. მურცა ბიძი აქ არ დაждდი, გატეხილია. ხო იცი? რა? ოხნიკა რა. აი. ისე ბიძია რა მაგარია მარტო კაცები რო დარჩით. ხო, კაცები და ხმა. იცი რა ხდება შენთან ახალ სკოლაში? მოგწონს? სკოლა არა. მოსწავლეები? ბავშვები როგორები არიან? მოგწონს? გააჩნია რომელზე მეკითხები, გვანცაზე თუ სხვებზე? სხვებზე ნიკა, სხვებზე. რა ვიცი, მომწონს ყველა და შენ რა შვები ანასთან? არ არის ეგ შენი საქმე. უყურე ერთი ამას. უყურე ერთი ამას, ხო, მეც მაგას გეუნებიო, რომ იზიხა რა აქ და მე მიყურებ. ცოტა გააქტიურდი ბიძია რა. შენ წესიერად მოიკეთე, არ არის ეგ მე გითხარი შენი საქმე. ნეტა ეს ოთხი ცოლი როგორ გამოკვა რა. ნიკა გაჩუმდი. ხო და თუ გინდა რომ გაჩუმდი ტელეფონი უვიცი. აჰა, ეს ტელეფონი და გაჩუმდი შენი ხმა არ გავიგო იცოდე. წავალ მე გამოვიცვლი და არ დავაგვიანებთ სამსახურში. ო, ეს რა მაგარი თამაშია. ბიძია, SMS-ი. უი, თითი დამეჭირა. რა, ო, ანა. ვა, ვიცი ანას, ხო ის SMS-ების წაკითხვა რო არ შეიძლება, მაგრამ ლაშაბიძე სხვა ხომ არა. თან შემთხვევით დამეჭირა. რაო? დღეს იქნებ ცოტა ადრე მოხვიდე, თათბირია. ო, ანა, ბიძია. რა მივწეროთ? დღეს ვერ მოვალ. და ახლა დაველოდოთ პასუხს. ო, რა სტრაფად წერს? რატომ ხომ კარგად ხარ? უყურე ანერვიულდა ქალბატონი ანნა. არა, ძალიან ცუდად ვარ, გავცივდი. ნიკა, ეს პერანგი მიხდება თუ მასუქებს ცოტა? პერანგი გასუქებს? ხო, თუ რაღაცა სხვა ჩავიცმებ და განახე. მოდი, შედი და სხვა ჩავიცვი. სხვა ჩავიცვა? ხო, კარგი. ნიკა, ისე როგორ არ მოგვეცდა მაგ მობილური თამაში, ა? აუ ბიძია, ისეთი თამაში აღმოაჩინე, არასდროს არ მომბეზრდა და მოსულა უკვე. წამალი დალიე? ოჰ, ნახე როგორ მზრუნველობს ქალბატონი. მიცა. შენი SMS-ი უკვე წამალია ჩემთვის. ოხ, ლაშაბიძე არა, ხერი ხარ რა. ნიკა, ეს? არა. ჰა? არა. ო, არ მოუწერია. ნიკა მიulis დღეს შოკოლადებს შევპირდი და მაღაზიაშიც კი ვერ ჩავედი, რომ მეყიდა. რა რანაირად უწერია ნომერი? ანა, ასე უკეთესია. ნიკა, ესა. ჰა? ისე ხო არავის დაურეკავს ჩემთან მობილურზე? არა. არა ხო? ხო, თუ დამირეკეს, დამიძახი, ხო? კარგი, დაგიძახი. ნიკა, არ რეკავს ახლა მობილური? უი, რეკავს. მოდი გეძახი მაშინ. ჩემი ანა? ნიკა, რა არის? უპასუხ თორემ გაითიშება შენი ანა გირეკავს. ალო. ხო ანა? სად გავცივდი? სად მოიცადე დღეს თუ მინდა ნუ მოვალ? თათბირს ხვალისთვის გადაიტანთ? რატო ვიმეორებ რასაც ამბობ? რა SMS-ები? ხო, ანა, კი, გავცივდი. ხო, რა ვიცი, ეტყობა ეს დამკრა ორ პირში და ხო, არა, ეხლა თითქოს არ ამიშავს, არა, სიცხე მაქვს, არ ვიცი, ხო, რა ვიცი, რა მჭირს, აბა. ხო. რა თუ მინდა მოხვალ? ხო, რა ვიცი. კი, ძალიან გამიხარდება თუ მოხვალ. ძალიან. არა, რას ლაპარაკობ რა უხერხული. ნუ კარგი, კარგად. დროებით. ნიკა. რა არის ეს? ტელეფონი. SMS-ებზე გეკითხები, რა SMS-ები მიწევი, ჰა? წავედი მე სამე საგინდო. შენი SMS-ი უკვე წამალია ჩემთვის? ოხ, ნიკა, ჩამოდი ნიკა. ანა მოვა აქ? მოვა. აუ, რა მაგარია რა, რა ნიკა, შენ რანაირ ნიკა, შეგიძლია დღეს რძე არ დალიო. კი ბატონო. აბა, პროფესორო, როგორ არის საქმეები, ჰა? მოხვედი? რა ხდება, აბა? ბაბუა სად არის? ვინ? ბაბუა. ბაბუა, გაცინოთ ეხლა, კითხო. მაცინო კი არა, ბაბუა სად არის ის მითხარა. ხო და მაგას გეუნებით რომ რა მოხდა ისი ბატონო პროფესორო, ხო დავრბოდით ერთად. ეხლა ვიფი როგორ გამოვეპარო მეთქი, ვიფიქრე გავასწრებ მეთქი და მერე გამოვეპარები მეთქი, მაგრამ ისე დარბის, ისე ჩქარა დარბის ვერ გავასწარე. წარმოიდგინე. მე რა მოვიფიქრე, ისი ჩამორჩი პირიქით. ჩამორჩი და რომ გამასწრო ერთი 10-20 მეტრო და მერე გადავხტი ბუჩქებში და გამოვეპარე და იმას გონია რომ ეხლა უკან მივყვები კიდე ესე დავრბივარ იმის უკან, გაიგე, ხო? ხო. უი, რა კარგია, უკვე დაიწყო, უკვე ჩამომონტაჟეთ, როგორ თბილა ამ სავარძელში. არა, მან მე ვიჯექი და თბილი იმიტომ რომ. ამ სავარძელს ვაკეთებ რა. ეს არის? ო, ჯერ არ დამთავრები. აჰა, კი ბატონო, კი ბატონო. კი ბატონო. აბა. აჰა. აჰა, მზად არის? აბა, ნახე, გასინჯე. დავჯდე უკვე? ჯექი. ეს რაღაცა ისო. მიდი, ნუ გეშინია. აჰა. ისეთი კარგია ბატონო პროფესორო, რომ სიამოვნებისგან გამაჟრუჟოლა ეხლა. ეგ სიამოვნებისგან კი არ, დენი გადადის მე მგონი. ვაი, ეხლავე გავასწორებ. ვიცი, რას გავასწორებ, ბატონო პროფესორო, მე ნუ გეშინია. რა ნუ მეშინია, კაცო, მე ბავშვობაში სუსტი იმუნიტეტი მქონდა, მე ხშირად ვსვიდებოდი ხოლმე და როგორ გადავიტანო რა ვქნა ეხლა? დაბალი ძაბვის ძენი სასარგებლოც არის ადამიანის ჯანმრთელობით. მართლა? ხო, ეგ არ ვიცოდი ხო. ჩემთვის იცი რამდენჯერ დაურტყავს დენს? ხო, თქვენთვის დაურტყავს დენს? რამდენჯერაც გინდა. და ავტორ ვარ, ჩემი შეგირდი, ხო იცი? ხო. იმასთვისაც დაურტყავს. ავტორთვისაც დაურტყავს დენს. მაგრამ იმდენჯერ არა ჯერ, მაინც დამწყები არის. ხო, არა, კი ვიფიქრე, ხო. ეს გავაკეთე ხო, საიმედოდ არის უსაფრთხო და შეგიძლია მოსინჯო. მოდი, არ მინდა ეს სავაზელი რა, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ისე გავცვიდები თუ არ გავცვიდები, ჰა? აბა დაფიქრდით თქვენც რა ვიცი. საიმედოდ არის, საიმედოდ შემოწმებული არის ყველაფერი. დავჯდე უკვე შეიძლება? დაბრძანეთ. ის არის რა ქვია. ხო. კარგით. აი, აჰა. ოღონდ რა არის, იცი? აბა რა არის? სველი ნუ დაждდები ხოლმე მანდამაინც. რატო ბატონო პრო? თუ მანდამაინც სველი დაждდო მაგინო, მაშინ რამე რეზინის ჩაიცვი და ისე დაჟირი. კარგით. კარგით. როგორია? გეამა? კი, მე ამახ. ხო. აი ამ ბროშურაში აღწერილი არის დენის დარტყმისას პირველი დახმარება. იცი, გადავიკითხავ, ხო? ესე იგი, თუ დენმა დაარტყა, დააყარეთ ქვიშა და მოაშორეთ დენის წყაროს. ბატონო პროფესორო, ეს. მოდი მაინც, რა ვიცი, აი იმით. დავიჯდები ესე და თუ რაღაცა და დენმა დამარტყა, ეგრე გადავიყრე ამ ქვიშას. ესე ვიდა გადავიყრე. ჰა, გადავიყრე, აი ეს გამზადებული. აი ესე ვიჯდები. აი ელექტროსკამიც გაქვს. ხო, ელექტროსკამი მაქვს. ბატონო პროფესორო, რა უნდა გითხრა? ელექტროსკამი მაქვს, ხო და რამე რო იყოს და გილიოტინა ან ეშაფოტი რო დამჭირდეს, გითხრათ. კარგი. ეს როგორ არის ახლა აქ? ამ ღილაკით არეგულირებ ტემპერატურას რა, თუ გინდა ჩაუწევ, ასე აუწევ. ხო, კარგი. ცოტა დაუწეთ, ხო. კარგი, აი ესე, ხო. აი, გავალ მაშინ ახლა მე და მაინც ფრთხილად იყავი რა, ძალიან არ გაუთამამდე. არა, ვეცდები. ესე იგი, ეს თუ დავატრიალეთ ქვევით, თბილა. კი არა, ცივა. ზევით, უი. რა კარგია, უი. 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 ეს რაებია? გოგასი მაინც არ არის და აუ, როგორ თხოვა ეხა რა წამოვიდეს? ხო იცი, დაიწყებს ახლა რომ ცალია, რედაქციიდან დამირეკეს, უნდა შევამოკლო დიდუბელი სოსო. გუგა! ვა, ხო, ეს რეები მოგიტანია? არა, მე არა მომიტანია. უი, ახალი ფეხის საწვანდი გაქვს, ხა? გიხდება. ნუცა, რედაქციიდან დამირეკეს ახლა დიდუბელ სოსოს კიდე ცოტა თუ შეამოკლებ, შეიძლება დაგიბეჭდო და შევამოკლებ. არა, ერთი წუთი, აი გიხოწებ ცოტა ხანი ხო შეგიძლია მომისმინო. კარგი, გისმენ. ხო, ის ჩემი კურსელები ვიკრიბებით რესტორანში და ხო წამოხვალ. შენ კურსელებთან მე რა შუაში ვარ? არა, დაპატიჟებული ხარ. ესე მითხეს რომ ნუ შეგჭამეთ, წამოვიდესო. გამორიცხულია. აუ, კაი რა, სამაგიეროს ვიხდი ხო, მაშინ რო არ წამოყევი იმ რაღაც ახალგაზრდა მწერლების შეკრებაზე ნავთობში. ნუცა, მაშინ ჯერ ერთი მე არ წაგიყვანე. კაი, მე გაპატია და წაგიყვან. არა, ნუცა, გამორიცხულია მეთქი ხო გითხარ? აუ, კაი, მაშინ იცი რა, ჩემ კურსელებთან ერთად თუ არ გინდა წამოსვლა, მაშინ წავიდეთ ზოოპარკში და მარტო რქა ვნახოთ, გინდა, აუ, რა მაგარია, იცი? თან ერთი რქა ქონია ესე ცხვირზე. ნუცა, არ მაინტერესებს მარტო რქა. კაი, მაშინ წავიდეთ და არ ვნახოთ, გინდა? ნუცა, ამცალია. აუ, კაი რა, მე რომ მარტო რქის სანახავად წამომყვე არ გცალია და პურზე ჩასასვლელად ხო კარგად გცალია. არა, ნუცა, თან ცივა ეხლა. აუ, აი, საერთოდ არ ცივა, აი გამოდი, ნახე, აი ცივა. აუ, კაი, აი წამოდი მაშინ და ვნახოთ ცივა თუ არა. არა, ნუცა, მე ვიმუშავე ახლა, ამცალია. კაი, მაშინ მოდი შემოვალ და ჭადრაკი ვითამაშოთ, გინდა? აა, შენ არ იცი თამაში. ხო და მე მომიგებ და გაგიხარდება. არა, ნუცა, ეხლა გეხვეწები არ დაიწყო, რომ შენ რო გაგიხარდება, მეც გამიხარდება და მე რო არ გამიხარდება, შენც გაგიხარდება. გეხვეწები არ დაიწყო. კაი, მიდი მაშინ იმუშავე და ოღონდ რო გახვალ მითხარ და ერთად წავიდეთ. აა, დღეს არსად არ ვაპირებ ისე გასვლას. აი მაგას ვნახავთ ეხლა. აქ ვიქნები. ვაიმე, გავტეხე? სად შევაერთო ეხლა? აჰა, გასაგებია, კარგია. აჰა, აქაც გიმუშავიათ. საინტერესოა. კარგი, გასაგებია ლანა ყველაფერი. მოდი ერთ შეკითხვასაც დაგისვამ და ამით დავასრულოთ გასაუბრება. ნუ შეიძლება მოგიჩვენოს, რომ ეს არ არის კავშირში, მაგრამ შენი აზრით როგორი უნდა იყოს კარგი თანაშემწე? ჩემი აზრით, თანაშემწემ HR-ის ფუნქციებიც უნდა შეითავსოს და მენეჯერული სქილებიც უნდა ჰქონდეს. ყოჩა ხლანა. და ბოლოს რა თქვით? უნდა ჰქონდეს. არა, მანამდე რა თქვით? სქილები. სქილები, რა თქმა უნდა. კარგით, ლანა, მე ძალიან მომეწონა თქვენი სივი, თან გამოცდილებაც გაქვთ და ახლა დაგემშვიდობებით. დადებითი პასუხის შემთხვევაში აუცილებლად შეგეხმიანებით. კარგად ბრძანდებოდეთ. მე მგონი მე ასეთ თანაშემწეს ვერ ვიშოვი. მოდი სქილები დავაყენოთ პირველ ადგილზე. ყოჩა ლანა, ყოჩა. კარგია. გამარჯობათ. გასაუბრებაზე ვარ დაბარებული და თქვენ დამიბარეთ, ხო? დიახ, დაბრძანდით. რომელ სკამზე? სულ ერთია, დაბრძანდით. აჰა, სქილებმა მეორე ადგილზე ჩამოინაცვლა. მე მკითხეთ რა მეორე კაცს. მე მკითხეთ რა მე? არა, თქვენთვის არ მიკითხავთ. არა, მეთქი გასაუბრება დაიწყო და ანუ მზად რო ვიყო. ხო, გასაგებია. აჰა, ესე იგი თქვენ ბრძანდებით? დიახ, მე ვარ. არა, სახელს და გვარს გეკითხებით. ტატო გელოვანი. გელოვანი. თავადური გვარი გქონიათ. თავადური. მეც არ ვთქვი რატომ ეძახიან ბავშვობიდან თავადოს. მადლობა. ტატო, თანაშემწის თვისებები ნამდვილად გაქვთ, აშკარად. აჰა, და მაინტერესებს რაიმე გამოცდილება თუ გაქვს ამ სფეროში. სფეროში არანაირი, მაგრამ გამოცდილება თავისთავად მაქვს. გასაუბრებაზე ვარ მოსული მაინც. ხო. ნუ კარგია რომ გამოცდილება არ გაქვს, მაინც ჩვენ სიახლეს ვეძებთ, რა ვიცი, ხო. და მოდი ერთი შეკითხვა მაქვს. ნუ შეიძლება მოგეჩვენოს, რომ ეს არ არის ამასთან კავშირში, მაგრამ ჰობი თუ გაქვს რამე? ჰობი, ანუ თვითონ ჰობი, ხო? ხო. ჰობი. ესე იგი ესე როგორ გითხრა, აბა, მაგრამ ანუ მეგობრები მეუბნებიან, რომ ჰობი გაქვსო. კარგი, ტატო, გასაგებია ყველაფერი. იცი რა, დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდები აუცილებლად, ეხლა დაგემშვიდობები. კარგი, და რა მაინტერესებს ეს დადებითი პასუხი რატო? ნუ, თუ იქნება დაგიკავშირდები. კაია. ხო, კარგი. ტატო გელოვანი. კარგია, ესე იგი ორი რეალური კანდიდატურა უკვე გვყავს. პროფესიონალი ლანა და ტატო სიმპათიური. ნუ, ხო, რა ვიცი, ტატო, ნუ ლანა კი პროფესიონალია, გასაგებია, მაგრამ აქ იმდენი საქმეა, იმდენი საბუთია, ქალი ამას ვერ შეძლებს, მაინც ბიჭის ძალაა საჭირო და ბიჭი ვინ ყავს? ტატო სიმპათიური და გელოვანი. რა გჭირს თეკლა? რა მჭირს? არაფერიც არ მჭირს. ნუ რანაირად იქცევი? რანაირად ვიქცევი? თეკლა, ვერ მომატყუებ, ძალიან კარგად გიცნობ. ნუ რას გატყუებ? არაფერსაც არ გატყუებ. ნუ ხო, კარგი, ვაღიარებ, მომეწონა ტატო. არ ვიცი რა ვქნა. რა მოხდება, რომ ან ტატო იყოს პროფესიონალი, ან ლანა იყოს სიმპათიური ბიჭი. მოდი აბა ესე გავაკეთოთ. ლანა, ერთი წუთით ჩემთან შემოდი. შემოვიდა? ნუ არ ვარ გაის, აბა ერთი წუთით. ტატო, ერთი წუთით ჩემთან შემოდი. კაი. აი, ეხლა თუ კაცი იქნება, ტატო ამყავს და თუ ქალი, ლანა. გისმენთ? სხვაგან მოხდით ქალბატონო. პირიქით უნდა მეთქვა რა. მოიცა, თუ პირიქით უნდა მეთქვა, ესე იგი გამოდის, რომ ტატო უნდა ავიყვანო. მაგრამ არა, მანამდე ისე რო ვთქვი, მაგრამ ესე იგი თუ ქალმა დარეკა ამ ქალს შეეშალა და იქნებ კაცს უნდა დაერეკა და არ შეეშლებოდა, ესე იგი ტატო უნდა ავიყვანო. მაგრამ არა, ქალმა რო დარეკა და დაასწრო, არ ვიცი რა რთულია ეს. მენეჯერობა. აქ რა დავკიდო ახლა ეს? არა. აქ მოხდება ვითომ? აი, აქ დავკიდე. თუ აი ისო. ო მაგარია. აუ, რა მაგარია, ჩემს საძინებელზე უფრო მეტად აქ უხდება. მე ეს ბიჭა სახლი შეგვეშალა თუ სართული შეგვეშალა? მე მგონი ნუცა შეიშალა. ნუცა ეს სახლიდან გამოგაგდეს თუ სახლი გამოაგდე? რა ვიცი, ოთახი გამოვიტანე. და რა არის? ოთახია. და სადარბაზოსა წაიღე? დროებით ოთახად გადავაკეთე. დროებით. ოჩახ, მაგრამ მოგიფიქრე. და მარტო მოიფიქრე? კი. ოღონდ აი ფიზიკოსი დამეხმარა. აუ, არ იცი ვუთხარი ექსპერიმენტს ვატარებ თქო და გავუხარდა. ეს კარა დაამომატანინა და ეს დამადგმევინა. რა არის ნუცა ეს, ა? ეს კარა და რომ მიადგე ხლა აქ რანაირად შევიდე სახლში? აუი, მაგაზე არ მიფიქრია. რაზე ფიქრობდი, აბა ნუცა, რაზე ფიქრობდი? გუგაზე. ეხლა დააჯერე ჩემი დამრიგებელი, რომ სახლში ვერ შევდიოდი. და იმიტომ ვერ მიმეცადინე. მომეც ტელეფონი რა ვითამაშებ მაინც. მოითადე ერთი წუთი ნიკა დამიჭირე ეს. რას ქვია ვერ შედიოდი? გამოვწევ ამას და შევალ სახლში, დაიჭირე. ლაშა მძიმეა და ვერ გამოწევდა. ვისა ფიზიკოსმა მითხრა რომ საღამო სადღაც ცხრისთვის მოვალო და დაგეხმარება. კარგი, ნუცა რა ცხრისთვის მოვალ? წუთი წუთზე ველოდები სტუმარს და რანაირად მოვალ ხა ცხრისთვის? მართლა? აუ გეთქვა და დავალაგებდი აქაურობას. ლაშა როგორ ხარ? კარგად ვარ, კარგად. ცოტა ცუდად არის. აუ, ხო, გავცივდი, კი, გავცივდი. გაცებული ვარ, ვერა, კარგად. აი შენ კონფეტები მოგიტანე. მადლობა, საჩუქარს არ ველოდი. აქ პირდაპირ ლიფტიდან როგორ? აქ ხო ეგეთი პროექტია ჰანა. რაღაცა ესეთი პროექტი გვაქვს, ნუ ეს ცოტა აბაზანა ცოტა მოშორებით არის მისაღებიდან. საძინებელი ახლოს. გაიცანი ეს ჩვენი მეზობელია ნუცა. გამარჯობა, სასიამოვნოა. სიამოვნოა. ძალიან უცნაური პროექტია და ვისია? ვისია. ვისია. ეხლა გვარი არ მახსოვს, სოსო ქვია, სოსო. სოსო დიდუბელი ეს ფსევდონიმია ესე. სოსო დიდუბელი. ხო. ანუ აქ ცხოვრობთ. არა, მე ვცხოვრობ, მე ჩვენ ცხოვრობთ აი აქ. ა? მობძანდით. კი ხო, აქ ცხოვრობ. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სახლში. მობძანდი ანა. მებძანდით. მადლობა ნახვამდის ნუცა. კარგად. ანა. ეს კოტე ბაბუა. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემი ბაბუა. კოტე ბაბუა ეს არის ანა. ანა, ხო, ისა, ნიკა მოდი აქ. ანა გაიყვანე აივანზე. ანახე თუ რა შესანიშნავი ხედები იშლება ჩვენი აივნიდან. მართლა? კი. მობილური. ჰა? მობილური. ხო, ეს სულ ესე იცის ხო, გადის და სურათებს იღებს, ხედებს, იღებს სურათებს. მომძანდით, ანა. ისა. ვინ არის ეს? კოტე ბაბუა, ეგ არის ანა. აი ნუცამ რაღა აუ, კოტე ბაბუ, მოკლედ ეს ჩემი თანამშრომელია და მოვიყვანე რომ ტატას გაურიგო. ჰა? კი. აბა, რას? კი, რას ამბობ? აუ, კი, კოტე ბაბუ, კი, ხო, აბა. ოქრო ბიჭი ხარ. ოქროს ბიჭი ხარ, შენ გენა. ეს? კი. ოღონდ, ნუცა კოტე ბაბუ, რა ხდება ახლა? ცოტა მორიდებული გოგოა, ანა, მორიდებული გოგოა და მე უთხარი, კარგი ახლა, ანა, რა გერიდება, მე უთხარი პაატა ბაბუასთან რა გერიდება, მე უთხარი ახლა ისეთი კაცია, პაატა ბაბუ, შევა თავიდან ოთახში საერთოდ არ გამოვა. არ გამოვა. ხო, არ გამოვა, არა. კი, ხო, მიდი. კი, კოტე ბაბუა, კი, რომ ის მაინც რო ხო. ანა, მოგეწონა ხედი? კი, მშვენიერი კორპუსია თქვენს პირდაპირ. მეცადეთ. ისეთი შვილიშვილი მყავს, ისეთი შვილიშვილი მყავს, რომ ესეთი შვილიშვილი არ დადის თბილისში. კატება. არაჩვეულებრივი ბიჭი. არაჩვეულ. მაღალი. გამხდარი. შავგრემანი. კოტება, ესა უხერხული. ცოტა მოვიდებო. ხო, მეც ეგ არ უთხრა, გავა საერთოდ არ შემოვაბი. კი. ხო. მოხუცდა კოტება. მოხუცდა, კი. ვეშლები, სულ ვეშლები ჩემს ბიძაშვილში. მაღალია ეს გამხდარი შავგრემ, ხო იცნობ შენ მაღალი ჩემს ბიძაშვილ შავგრემ? არა, გაგაცნობ მე, გაგაცნობ, არ არის პრობლემა. ლაშა ქვია იმასაც, ხო და ესე ვეშლებით. იგან. ისა ცოტა უფრო მაღალი გოგო მინდოდა მერჩევნა საერთოდ. პატარს. ახლა ხელს ნუ შეუშლით კოტება. ხო, ანა. რას მიირთმევ ჩაიყავა? ორივეს დავლევ, აქ ისე ცივა. ხო, ცივა. აი, ზუსტად მაგიტომ გავცივდი მე. ალბათ. ჩაიყავა, კი ბატონო, ეს გოგო მე მგონი ვერ არის, ხო? აბა, როგორ ახარ ლაშა? კარგად. ვა, ბავში, როგორ ახარ ბავში? გამარჯობა ქალბატონი. რა ხდება? კოტე ბაბუა სად არის? კოტე ბაბუ, პატა, შენ შეგიძლია წახვიდე, იმიტომ რომ მე სახლში ვარ მე და მე მიმხედავ კოტე ბაბუას. ესე გაღიკარები. კი, შეგიძლია გახვიდე. ხო გითხარი სახლში ვარ და მე მიმხედავ კოტე ბაბუას. გადი აბა მიდი აბა თუ როგორ გახვალ და მიდახო აბა ხო. ოჯახ ესე მიდი. აბა გაიხურე კარები, გაიხურე. ოჯახ, კარგი ბიჭი ხარ. კარგად მიხურე, კარგად. ხო ეს. ეს პატა არის. პატა ეს მოდის ხოლმე და მე რო არა ვარ სახლში, კოტე ბაბუას ეხმარება. ხო, ეხმარება ხოლმე უვლის. ასე ვთქვათ, მეძმა. გასაგებია. აი ეს ლაშა. ხო. მოდი ერთი წუთი. ხედავ, ხო, თვალს რომ იკრავ, დავინახე, მაგრამ სახლიდან რატომ აგდებ კაცო? რატომ აგდებ სახლიდან ლაშა? ნიკა, გაელაპარაკე პატას. მოდი პეტო. მოდი. მოდი, ხო. ანა. ძალიან აი ესე რომ შევიდნენ ხო აი ესე უყვართ ლაპარაკი ვითომ ის ხო ესე ისხպედნენ მაგრამ ერთად ლაპარაკობენ ერთი ჭკუისები არიან ერთი ჭკუისები ძალიან გამიხარდა რომ მოხვედი ჩვენთან ანა რას აკაცო რას ლაპარაკობ თამაშობენ. ეს თამაშობენ ბაბუასთან შევიდნენ ახლა და ბაბუა და ნიკა და თამაშობენ ხმამაღლობანას თამაშობენ. აა გამიგია. არ გაგიგია ხო არა ხო ეხ ბაბუა მოხუდა არ ესმის და სხვას ვეღარაფერს ვეღარ თამაშობს ახლა. ხო ძალიან გამიხარდა თქო რომ მოხვედი და ძალიან დიდი ვითომ ეს სახლი რა ბავშვი რა ეს როგორც გითხარი ხმამაღლობანა. ანა, იცი რა. ძალიან დიდი ხანია მინდა. ნახე რა ოხერი, ოხრას. ძალიან დიდი ხანია მინდა გითხრა, ანა, რომ იცი მე უყურე შენ, ო ლაშა. ოხ, ლაშა. ეს პატა. ეგ უყურებდი ეგ ლაშა. აბა, ქალბატონო ანა, მოგწონთ ლაშას სახლი, ჰა? ძალიან მყუდრობინა, უბრალოდ ცოტა ცივა. ცივა, ხო. ცივა კი, ცივა. პატა, მიდიოდი ხო შენ, მიდიოდი. მე მივდიოდი, მაგრამ ცოტა ხანი დავიჯდები აქ. ესე ჩემთვის ხო რაღაცა. ხო, ეს უყვარს ხოლმე, მაინც ბაბუას ვერ შორდება, ვერ და მეც ეს უი, უი, უი. აი ეს. აქ იცით როგორ თბილა, ხო? თბილა აქ, თბილა აქ. მან თბილა? კი, აქ თბილა, კი. და რანაირად თბილა მანდ? რანაირად თბილა აქ და ქალბატონო, ანუ მე ხო საერთოდ მხურვალე მამაკაცი ვარ და ხო. ბატა. კარგი, ბოდიში, კარგი, ბოდიში. ხო, ეს. რა ხდება სადარბაზოში? აი მე თეკლა. ანა, შენ აქ საიდან? კარგი, რამდენი ხანი არ მინახი ხარ? რა ვიცი, არაფერს რას ვიზამთ, აი მოვედი ლაშას. ხო. მე წამოვედი სახლიდან, რა ვიცი, ჩემი მეგობრიც მასთან ცხოვრობ და რატო გაიპარე? არა, გავიპარე. როგორი? ლაშა. შეხედე როგორ ჭუქჭუკებენ ჩვენი გოგოები. ესე იგი, ლაშა, შენ სამსახურში, შენ რომ ავიდი ჩემ სამსახურში, ანა ეს. შენ თქვენი წარმოვიდგინე. ხო, ესა, მოჩ ეს აა და ანა, აქ როგორ? ლაშასთან მოვედი სტუმრად. თუ პაატასთან, ლაშასთან. ლაშასთან, თეკლა, რა დაგემართა ლაშასთან? იქ ხომ მუცას სახლია, აქ ჩემი სახლია. ისა რა ქვია? ლაშა ბიძია, სალაპარაკო მაქვს ხო თეკლასთანაც? აშკარად. მოდი თეკლა. წამოდი, ბავში, მოდი. მეც სალაპარაკო მაქვს თეკლასთან და მე უფრო ბევრს ვილაპარაკებ შენ ცოტას შეთანებით ხო წამოდი. მოდი თეკლა, მოდი სალაპარაკო მაქვს. ესე იგი თქვენ არ მოიწყინოთ, ბოდიშს გიხდით რომ ტოვებთ, როგორც გინდათ ისე მოიქეცით, თავი გზნით როგორც საკუთარ სახლში ტელევიზორს აუწიეთ, სავარძლე დაუწიეთ. როგორ უთხარი, გაიგეთ ხა, ხო მაგრად უთხარი, რა. წავალ, იმიტომ რომ საერთოდ ჩვენ ისეთი ხალხი ვართ, რომ არ გვიყვარს ხოლმე, რომ ვინმეს ხელი შეუშალოთ. ლაშა. ანა, შენ თეკლას საიდან იცნობ? თეკლა ჩემს მეზობლად ცხოვრობდა რამოდენიმე წელი. ლაშა, რაღაც მინდა გითხრა. კი. იცი რა, მე მგონი გაციება მეც გადმომედო. რა. აი წეღან ისე მცირდა და ეხლა უცებ ისე რაღაცნაირად დამცხა. ხო, ანა, ძალიან დიდი ხანია მინდა გითხრა, რომ მე როგორც იქ დავჭი. როგორ არის საქმე? კარგად არის ბაბუა, კარგად არის. საქმე ძალიან კარგად არის. ხო, იქ მარტო ვიყავი და გამოვედი აქ. ხო, ჩუმად ვიქნები ჩემთვის სხვას არ მომეწო. ხო. ხო, რას ვამბობდი? ძალიან დიდი ხანია მინდა გითხრა, რომ შენ არ იცი რა ბიჭია პაატა. მღერის, ცეკვავს, ჰაიმებს. ძალიან რთული იყო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მე მგონი სწორი გადაწყვეტილება მიიღე თეკლა. ყოჩაღ თეკლა, ყოჩაღ. საგადასახადო დასკვნა შემომიტანე. აი დასკვნა რომ თხოვეთ, მოვიტანეთ ქალბატონო. დადე. ის რაღაც ის კითხვა მინდა, ის შვებულება როდის მექნება? რა ვიცი, მალე გექნება ალბათ, რა ვიცი. მალე, არა, რო ვიცოდი, ანუ ხო ხდე. ხო. ხო. კარგი, წავედი, ხო? ხო. რა არის ეს ისევ წინათვის შემომიტანა რა. ნუ არა უშავს, ახალი დაწყებული აქვს მუშაობა და ნერვიულობს ცოტა ალბათ, რა მოხდა? სამაგიეროდ მიზეზი მექნება, რომ კიდევ შემოვიყვანო. ტატო.